მოგესალმებით, შემოვაყურებლებო, მე ვარ ამიკო და მე დღეს გადავიღე PES 2017-ის ჩემპიონთა ლიგას. გავნაგზავნოთ ზუსტად იმ ადგილიდან, სადაც მე დაგემშვიდობეთ. და რავი, გვაქვს ახლა დინამო თბილისი, ცსკა მოსკოვი. ორივე ვიდეო ჩემი წინა ჩემპიონთა ლიგის ორივე ვიდეო, სადაც გადავიღე მე ორი თამაში, ორ-ორ თამაში ვიღებ თითო ვიდეოში, როგორც ისით. და ყველა ორივე ვიდეო დასრულდა ფრე ნიჩით. და იმედი მაქვს, რომ ეხლა უკვე იმედია ცესკასაც მოუგებ და იმედია მოუგებ ინტერსაც. და ეს იქნება ვიდეო, რომელშიც იქნება ორივე თამაში მოგება და არც ერთი ნიჩია და რა თქმა უნდა არც ერთი წაგება. რა ძალიან ბლატავ მე მგონი და შეიძლება ვერც ერთი ვერ მოვიო. არა ბიჭო, ამაც აი ესენი ჩემი, ესენი არიან ბულკები კაც. ე ბულკი იყო ჩემი PS-ის, მაგრამ იმენა ერთი გოლი თუ შევაგდე, უკვე CEO ვერ მომიგებს, მაგრამ ვერ მომიგებს და ვერც ნიჩიას ვერ მეთამაშება, ისე ვეთამაშები, მაგრამ просто ეს გოლი რა, თორე იმენა თამაშით ვაფშე ყველაფერში ვჯობნი, უბრალოდ ეს შედეგში იმენა არის ახება რა ეს გოლი და გოლი, იმენა სულ გოლიტო. ვაიმე, кай რა ჩემი რა, ხო შეიძლება ახალ გამიმართლოთ. ე кай რა, აი რა ციღაური აქ არ უნდა იყო ბიჭო, სად გახარა? დავაი ლობჟანჯი, მიდი. დავაი რენე. რენე. აჰა. ეს რენე მაგარი ფეხბურთელია ნამდვილად. მე მგონი ერთადერთია, რომლის ნამდვილი სახეც არის ამ თამაში. დინამო თბილისის ფეხბურთელებია, რა თქმა უნდა, თორე ისე მესის და იმათი მესი ისე თეთრით მით და წვერებით აუგე. მაგას ვერ ვიტყვი. აკ. აა так, მოდი ჩავაზოთ ვინოთ ისე ღაურს. ой, მე. დაი! და საიდან გამოიღო ე? აუ რა ბურთი აიღო ჩემს საღოლ მეკარე, აი რა ჩემ. აბა ჩემ მეკარეს რა ჭირს ე? ერთი კარში რო წავიდეს იმენ გოლი გადის. მე მგონი ბურთი არა ახან აღებს ეს ერთ რევიშულს. ას დაუჭ. აი ხა იყო ინტერთან თამაში, სადაც ინტერს არ დაურტყია კარში უბრალოდ. და ისე შედეგზე რო წახვიდე ხო, ძალიან მაგარი შედეგი აქვს ნუკრირევიშვილს, იმიტომ რომ ჩაატარებული აქვს 4 თამაში და მხოლოდ აქვს დაშვებული 1 გოლი. ეს მეკარესთვის ძალიან მაგარი შედეგია. და ისიც მეორე თამაშზე, თუ 5 თამაში აქვს ჩაატარებული და ეს 3-6-ე? არ იქნება ეგრე. ინტერთან პირველი ჩავატარეთ CSKA-სთან, მეორე ინტერთან, მესამე PSV-სთან. ჰო. 4 თამაში აქვს ჩატარებული. მეხუთეს თამაშობს, 1 გოლი აქვს ყოველ მხოლოდ გაშვებული, მაგრამ თუ დაუკვირდები კარში რამდენჯერ დაურტყეს ისა, ესა ძალიან ცუდი შედეგი აქვს მართლა. და ეხა მე რა დებილობა გავაკეთე, არ ვიმჩნევთ ამას. უბრალოდ შეიძლება კარგი გამოვიდეს, მაგრამ ეხაც დებილობა გავაკეთე. პარმაშვილი არ უნდა გამეყოლებინა, ადვილად ადრე გავაყოლე და შემდეგ უკვე პასი რო არ გამეკეთებინა, უკვე აზრი აღარ ექნებოდა, იმიტომ რომ დავკარგავდი და გინდა ეგრე დამეკარგა და გინდისე. არა აქვს მაგას ნიშნულობა არ ქონდა რევიშვილი. აუ რა პასებია, რა პასებია, ბიჭო ხო ყაძლევი რო უთითებ იმენა ის არის, რომ იქეთ მიეც იმეთქი და ეს მაინც აქეთ აძლევს. იმენა მაგარია რა, მაგარი პასები აქვს. დავაი. არა ბიჭო. არა. კაი.
Oh, მალე გააყოლე ბიჭო, მალე. შეხედე, იმენა ტიპი ნახე რა იფშვებაე. იმენა შემოიარა მთელი ის რა, 10 მინდა ეხა პასიო. ნაის კიდე საფურტყავს. ეს რას ბლადაობს, აკინ ფეევი, იმენა გოლი არ გამიშვია, ბიჭო მაგარი ვარო. იმედი ასე არ დამთავრდება ეს თამაში. უგოლოდ. და ერთ გოლს მაინც შევაგდებ. აი რა, ეს გოლი იმენა ატრაგებს რა. ბიჭო, სადაა ძლევ პას? გვერდზე არის ცი, პასი როგორ უნდა გააკეთო? აუ, ჩემი ვინა ეს იმენა რა. მასტერ ლიგა მაინც იყოს, ვიყიდი ვინმეს. მაგრამ ფული სად მექნებოდა? ექნება 3000. ვაი მე ჩემი, კაი რა, კაი რა. ერთი ბურთი ხომ მაინც შეიძლება რომ მოარტყა კარებში რა. ეს თავით ეხა იქედან ჯამართული აქვს, ძალიან შეიძლება ყველა მიკარის გაუჭirdეს აღება. და რა, აკინფეევს ეხა. ინფეევს კი არა შეიძლება ნოიერმა გაუშვას ეგეთ და ბუფონმა. აკინფეევი რა ყოფილა ეხა. ზოგი ბაზარი არა, ზოგი თაური შეიძლება აიღო, მაგრამ ესეთი ძმაურავი გარი გამართ, მაგარი ბედი უნდა ქონდეს მაშინ. აუ, ამათი დროის გაყვანა და თქვენი რა. გორება გორებით როგორ წელაოინ დროს ჩემ. ამოიტანე რა გეხვერწები რა. დავაი, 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 დავაი. აი, კაი, კაი, მასტის უკვე, უკვე მასტის, უკვე მასტის. ბოლო შეტევა. და გოლ! ბოლო შეტევაზე პაპუნაშვილი. სანიშნავია. იორგი პაპუნაშვილი. ბრავო. ეგრე რა ბიჭო რა, ეგრე რა. ამასთან ნიჩია იქნება და დამღუპველი. აჰა. მოვიგეთ და გავედით კიდევაც. ეს უხაროდა ბიჭებს. პაპუნაშვილი გატა, პაპუნაშვილი საუკეთესო ფეხბურთელი გახდა ამ თამაშის. და ინტერმას მოიგო, სამწუხაროდ ინტერმას მოიგო. აუბა. და ეხა იქნება ბოლოდა გადამწყვეტი თამაში. ბოლოდა გადამწყვეტი. იმედია, გასულები ვართ. იმედია პირველი ადგილი გავალთ. და კიდე ისვლი. დავაი, დავაი, დავაი ბიჭებო, დავაი. აუ რა ცუტი წო. ო, ინტერთან გასვლაზე მაგარი. თუ მოვიგე იქნება მართლა ძალიან მაგარი. კრამ ნიჩიას. ო, ბიჭო, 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 ბანეგა, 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 რა ჩემთან გამწარდი მან და მაინც. აუ. აუ, რა ცუდი დასაწყისი მაქვს. ვაიმე, ვაიმე, ხუბუტია, დავაი რა გეხვერწები, მიდი დევზაძე, მიდი რენე. ბრავო. ბრავო. აურსიო იკარდი. გოლი გამიტანა. ფუი. ის დამპლური და საწყისი რა. კიდე დაიწყო რა. არა შენი. პაპუნაშვილი დავა. ხა იმედია ხა. აუ ბიჭო, აუ ბიჭო, აუ ბიჭო, რა როგორ მიშლება ნერვები რა. შეაგდი რა. მიერყა მაინც თავით. რა ინტერთან ამოგება მინდა. რა წინა თამაშის მოიმენა მაგრა ვაჯობებს და ხა იმენა ბედმა. სტაჰანტანოვიჩმა იმენა და ბედმა სიმონ.
და იგინეს. ვერ მოიგებს. არა ბიჭო. ამო, ამორა, ამორა. ლობჟანიც. აუ, გინავე ლობჟანიძე. აო. ის ის кай დებილია ის ისე მოტრიალა, მაგრამ მე რა ვქენი ხა. პაპუნაშვილი დავა. აუ, ბიჭო, აუ, ბიჭო, აუ, ბიჭო, აუ, ბიჭო, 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 ბიჭო. აუ, ხა, кай რა. აუ, кай რა, ბიჭო, ხა. Real Madrid-თან დაჯახება მინდა ხა მე შემდეგ თამაშზე ბიჭო. Кай რა. Real Madrid-ზე ვარ მე ხა მომგები. ფონია ზრით. ясня აუ იმედია PSV Eindhoven-ი ვითარჩება უბრალოდ PSV Eindhoven-ს რაც რა ანგარიშის მოუგე იმას არ მოვითხო უბრალოდ 2-1 მაინც მოუგო 2-1 მხოლოდ 2-1 და შევარდი რა ბიჭო кай რა ეხა შანსი არისო იქიდან იმას შეეგდო მაგრამ ანუ როგორი პონტი იყო იცი პასი რო არ მიმეცა იქენა შანსი არის ოჩი ყავრი ვერ შეაგდები მაგრამ სემიც არა აქვს დაწყო არა აქვს იმენ ამპეში და შანსი არის ყრო შეეგდო უბრალოდ უნდა მიმესა პასი და ეს პასი არ გავიდა აუ кай რა ჩემი რა кай რა ინტერმა როგორ უნდა მომიგოს რა ინტერმა როგორ უნდა მომიგოს ბიჭო რა შანსი არა ყვებს იგო დაიწყო მეორე ტაიმი. უფ. ამნაირი დასაწყისი ნახა არ ხონია ჩემ მეორე ტაიმს PSV Eindhoven-თან. და იმედი არც არ გაგრძელდება ანუ ესე. დავაი ჯაური. დავაი ამოგაქ. წინჩაზე მალე გამოხაო რაკნა. რაკედან არა იქეთ იყოს. იქეთ ჯობიაო. ზონკა დააგდო უცებ. აუ ბიჭო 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 რა გწირთ ბიჭო რა უდრო გწირთ ბიჭო რა აუ кай დავაი დავაი არა შენი გინავე ამოიტანეთ რა აუ რა ჭირთ როჟებს რა დაცინებულები არიან იმენა ნაკვდარები არიან დავაი ჩაკდო არა რა ზან მაგალი მომივიდა წინჩაზე დავა აი სარი რა ეს არის დონის პონტი ახლა მომეთამაშო რაც უნდა ვითამაშო და ეს ესენია ახე აუტის არის ისინი რომ უნდა ჩააწოდონ იმენა შუაში ვაწონა სწორი და მე ეს კრაიზი აწოდებს რა ოქნა ეხა რა გავაკეთ აუ кай ციცაზე რა ონუ მიშლის ნერვებს თქვენი ციცაზე დავაი აუ ბიჭო იმენა იმაზები გრუზები რა ყველა ბურზე ისინი როგორ უნდა ასწრებდნენ იმენა ხო შეიძლება ერთ ბურზე ამათას დაასრო და რევიშულის პირველი სეივი მე მგონი რაც ჩემპიონთა ლიგა დაიწყე ვაფშე და იწურება 74 წუთია ეი кайთ რა არ და 1-1 მე მაწყობს იმიტომ რომ 0-0 მაქვს ახსნი ნათამაშები და იქ გასვლაზე გატანილი გოლი როგორც ისიც ფეგბურთში ფასობს და ზოგადად ნიჩია მე მაწყობდა იმიტომ რომ ანუ გოლების პონჩი თუ რავი როგორ პირველზე ვიყავი მაშინ როცა თანაბარი გოლები ქონდა და თუ შეუგდებ ეხაც ეხა იმედია კი არა პირველზე ვიქნები მაგრამ რავია რთულია ეხა რო შეუგდო ნამდვილად ძალიან რთულია აუ ის პასი არ მიმეცა რა იქნებ შემეგდო გამართლებოდა ის იქნები მაგრამ რა უნდა გამართლებოდა ისეთი რეალური მომენტები ისეთ რეალურ მომენტებზე არ მიმართლებსო შანსი არა ეხა ისეთი მომენტი ისეთ მომენტში გამართლებოდა მე უბრალოდ მართლა შანსი არა რენე სამწო ვურც кай რა წინ ადით ბიჭო წინ ადით მაგრამ წინ ეხა რო დამერტყარა აზრი ქონდა ვინ იყო მომგები 4 წუთი დამატა кайა ეს кай ო მომეწონა ნამდვილად დავაი დავაი
დავაი ბურთს არ გარეგოთ. გადაიტანე. ფუშენი. ასის არ გავიდარა. ის კიდე შეტევას რომ იძლიერებს, ან ახლა რომ ცვლევას აკეთებს, რა გონია. აუ. სამწუხარო დავმარცხდით, ძალიან სამწუხარო დავმარცხდით. ეს იყო ჩვენი პირველი წაგება. ჩემპიონთა ლიგის და იმედია უკანასკნელი. მაგრამ დავმარცხდით. და მე მგონი რეალთან მოგვიწევს ჯახი. უაი. ვაი ვაი ვაი. ვაი ჩემი. კარგი ჩემო, მეგობრებო, დღეს მიამით დაგებში დავებით დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო დალაიქეთ და კომენტარით და გამოიწერეთ ჩემი არხი.